ოზურგეთის გენდერის მედიაცენტრში გენდერული საუბრები გაიმართა. Შეხვედრაზე არჩევნებში ჩართული მხარეების, მათ შორის მოსახლეობის ინფორმირებაზე იმსჯელეს. ისაუბრეს გენდერული თანასწორობის და ქალთა პოლიტიკური გაძლიერების მექანიზმების და მნიშვნელობის შესახებ. Дискуссияში არასამთავრობო და სამთავრობო ორგანიზაციების ადგილობრივი ლიდერი ქალები და მედიის წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას. განიხილეს გენდერული ძალადობის შემთხვევები და ერთობლივი ძალებით პრობლემის აღმოფხვრის გზებზე გაამახვილეს ყურადღება. Გონიზიება ერთად გენდერული თანასწორობისთვის ფარგლებში გაიმართა, რომელსაც ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის ახორციელებს საარჩევნო სისტემების განვითარების, რეფორმებისა და სწავლების ცენტრის მხარდაჭერით. Პროექტის მიზანი არის გავაძლიეროთ ქალების პოლიტიკაში ჩართულება. დღეს ჩვენ შევხვდით ოზურგეთის ქალების პოლიტიკოსებს, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს და მედიის წარმომადგენლებს, რადგან გვჯერა, რომ ეს სამი სექტორია ის, რომელიც ზუსტად იცის, რა პრობლემები არსებობს ქვეყანაში, როგორ უნდა გადაიჭრას ეს გზები და როგორ უნდა გაწავიდეს ქვეყანა დემოკრატიული და პროგრესული განვითარებისკენ. შეხვედრები, რომლებიც გენდერული თანასწორობისკენ იქნება მიმართული და რომლებიც იზრუნებენ ქალების უფრო მეტად პოლიტიკაში ჩართვის შესახებ, რაც უფრო მეტი გაიმართება, რა თქმა უნდა უკეთესია, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება ამ პრობლემის წინაშე დგას და ამას ვერაოვავთ. ერთადერთი გამოსავალი არის ამაზე ხმა მაღლა ხშირად ლაპარაკი, რომ რა შეიძლება მეტი ადამიანისთვის გახდეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი, მეტი ადამიანის ცნობიერება შეიცვალოს გარკვეულწილად ამ მიმართულებით და შეხვედრაც ერთ-ერთი ესეთი თემას ეძღვნებოდა, რომ ჩვენ აზრით ძალიან საინტერესო იყო და იმედი მაქვს შედეგიანიც იქნება ჩვენთვის.